თოფურია თავის ტიტულებს აერთიანებს. რას ფიქრობ ამ ბრძოლაზე? წარმოგიდგენია ძმაო, ისიც კი არ ვიცი როდის ჩხუბობენ. გეფიცები. საერთოდ არ ვიცი, საერთოდ არ ვადევნებ თვალს. მახსოვს როცა ჰაბიბი მაგრეგორს ეჩხუბებოდა, ამ ბრძოლის შესახებ ყველა ბავშვმა იცოდა, ბებიებმა, ბაბუებმა, სხვადასხვა ქვეყნის მეფეებმაც კი, ყველამ იცოდა. ახლა კი თეთრ სახლში დიდ ტურნირს აწყობენ, მაგრამ ხალხმა საერთოდ არაფერი იცის ამის შესახებ. არ ვიცი რატომ. შეიძლება ამ მოკლე ბიჭის გამო, რომელიც ისეთი ცნობილი არ არის. რა უნდა ქნას, როგორ უნდა ქნას, არ ვიცი. ვიცი რატომ არ მოსწონს ხალხს ახლა UFC-ს მსუბუქი დივიზიონი. მაგრამ მე თუ მივალ იქ, ამას გამოვასწორებ. დიახ, ნამდვილად დიდი სიამოვნებით გნახავდით ბრძოლაში, მაგრამ როგორ ფიქრობ, ჯასტინ გეიჯის შეუძლია მოგება? ყველა ამბობს, რომ მას შანსი არ აქვს და ბუკმეიკერების კოეფიციენტებიც ამასვე ამბობენ. შენი აზრით, შეუძლია რამის გაკეთება ილია თოფურიას დასამარცხებლად? გონი კი, შეუძლია. ფიქრობ, მას ეს შეუძლია, რადგან ილიასთან საჩხუბრად ზედმეტი უნარები არ გჭირდება. საკმარისია იცოდე ჭიდაობა, გრეპლინგი და კიკბოქსინგი. უბრალოდ ფეხებში უნდა ურტყა. გამოხვალ, ლოუ კიკებს უბრახუნებ და მის გარშემო იმოძრავებ. სულ ეს არის. ილია ყოველთვის ცდილობს დარტყმაში მთელი ძალა ჩადოს. მაგრამ თუ პირველ რაუნდში მის წაქცევას აპირებ, აი მის დებიუტსაც რომ უყურო. ის ტიპი ეჭიდავებოდა. პარტერში გადაყავდა და ილიამ ვერ დააფინიშა. როცა ჭიდაობდა გრეპლინგი გაქვს, ამას ბევრი ენერგია მიაქვს. და თუ ნოკაუტისთვის საკმარისი ძალა აღარ დაგჭა, როგორ აპირებ მოგებას? ჩემი აზრით, თუ გეიჯი ლოუ კიკებს და მოძრაობას გამოიყენებს, მეტი არაფერი დასჭირდება. ის ძალიან უხერხული მებრძოლია. მართლა ძლიერად ურტყამს და მე მას თვალს ვადევნებ. ანუ თქვენი გუნდი ილიას ასე აფასებს? ის ორ დივიზიონში დაუმარცხებელი ჩემპიონია, მაგრამ შენი აზრით ის არის თავსატეხი, რომლის ამოხსნაც შესაძლებელია? გსმენიათ მსგავსი რამე, როგორიცაა UFC-ს პროექტი. ზოგიერთი მებრძოლი მართლაც UFC-ს პროექტია. ორგანიზაცია მათ ხელსაყრელ ბრძოლებს აძლევს. ისეთ მეტოქეებს უსვამს, ვიზეც იცის, რომ წააგებენ და აი ასე ხდიან ორმაგ ჩემპიონებად. აბა რატომ არ მიცეს შანსი არმან ცარუკიანს, რომელიც ნომერ პირველი პრეტენდენტი იყო? მის ნაცვლად ოლივეირა მისცეს, რადგან იციან, რომ თოფურიამ ერთხელ რომ დაიჭიროს, ოლივეირა ეგრევე დაიძინებს. აი ამიტომ. მაგრამ მაინც თეთრ სახლში ჯასტინ გეიჯისა და ილია თოფურიას ბრძოლა არ არის მსოფლიოში საუკეთესო მსუბუქწონოსნების დაპირისპირება. შენ მაინც ფიქრობ, რომ არმანია საუკეთესო? ეს წინა ჯერზეც მითხარი. ესენი არ არიან საუკეთესო მსუბუქი წონის მებრძოლები მსოფლიოში, მაგრამ ჩემი აზრით, ჯასტინ გეიჯი მოიგებს. როგორც კი გეიჯი გაიხსნება, თამაში დასრულებულია. ფიქრობ, ეს შეიძლება ძალიან სწრაფად მოხდეს. როგორც კი ის გაიხსნება, და ვფიქრობ, ეს ადრე თუ გვიან მაინც მოხდება. თავარი ბრძოლა, 5 რაუნდი. შეეცდება გეიჯი ჩაკეტვას და ყრუდაცვაში ყოფნას. შეეცდება, რომ ბრძოლა გვიან რაუნდებში გადაიყვანოს. შეეცდება ილიას ენერგია გამოაცალოს, რადგან იცის, რამდენად ძლიერია და არ მისცეს დარტყმის საშუალება. შეეცდება უფრო დაცვაში იჩხუბოს, რომ ილიას ენერგია გამოაცალოს. შეეცდება ლოუ კიკების დარტყმას, მაგრამ თავად მაქსიმალურად დაცული იყოს. იქნება ეს მისი მიდგომა? არ ვიცი. ფიქრობ, ასე იქნება იქამდე, სანამ სიტუაცია არ აიძულებს გაიხსნას, ან უბრალოდ თავადვე ჩათვლის, რომ ამის დროა და გაიხსნება. ილია კი მას მაინც დაიჭერს. ფიქრობ, ილია ნოკაუტით მოიგებს. თქვენც ხედავთ, რომ ის ფავორიტია და ფავორიტი უმიზეზოდ არ არის. ფიქრობ, ის უბრალოდ ძლიერი იქნება და ნოკაუტით გაიმარჯვებს. თანაც ეს გამარჯვება შეიძლება ადრეულ რაუნდებში მოიპოვოს. თუ ჯასტინ გეიჯი უფრო დაცვაში იჩხუბებს, შეიძლება ბრძოლა მეორე ან მესამე რაუნდში გადავიდეს. მაგრამ როგორც კი გეიჯი გაიხსნება, მაშინვე ფინიშს ნახავთ. მე ნამდვილად ასე მჯერა, მაგრამ ვფიქრობ, ჯასტინ გეიჯიმ საკმარისად დამანახა, რომ შეუძლია დაცვაში კარგად დგომა და შესაძლოა ილიასთვის ყველაფერი ასე მარტივი არ იყოს, როგორც ხალხს გონია, რომ ეგრევე დაიჭიროს. ის არ არის ისეთი აგრესიული, როგორც ხალხს გონია. აგრესიულია მხოლოდ მაშინ, როცა თავად უტევს. მანამდე კი დაცვით პოზიციაშია. ილიამაც იცის, რომ ფრთხილად უნდა იყოს. ასე რომ ვფიქრობ, ბევრ ჩაკეტვას ვნახავთ. შეიძლება გეიჯი მაინც პრესინგით იმუშაოს და ისეთ პოზიციაში დადგეს, საიდანაც ილიას მოარტყამს, მაგრამ თავად საკმარისად დაცული იქნება, რომ სუფთა დარტყმები არ გაატაროს. გამოფიტავს ეს ილიას. ნახოთ, მაგრამ ჩემი პროგნოზია ილიას ნოკაუტი პირველ ორ, მაქსიმუმ მესამე რაუნდში. ეს არის ჩემი პროგნოზი თეთრი სახლის ქარდის მთავარი ბრძოლისთვის. როგორ ფიქრობ, არსებობს რაიმე სცენარი, სადაც გეიჯი ამის გაკეთებას შეძლებს? არ ვიცი, არა მგონია. სადღაც 10 დღეა დარჩენილი ან 14. არა, გულისხმობ აფსეთს. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება. არასოდეს იცი. როდესაც ის პირველად ეჩხუბა რაფაელ ფიზიევს, ფიქრობდნენ, რომ ახალგაზრდა სტრაიკერი ნოკაუტში ჩააგდებსო, მაგრამ ის გავიდა იქ და მოიგო. არასოდეს იცი. გეიჯი ძველი გამოცდილი კაცია, რომელიც ხანდახან სურპრიზებს გვთავაზობს, ისევე როგორც წინა ბრძოლაში გააკეთა. თუმცა სამართლიანი იქნება თუ ვიტყვით, რომ ალბათ ილიას გულშემატკივრობ. შენი აზრით, ეს უფრო დიდი ბრძოლაა? არ ვიცი, ვნახავთ. მე მინდა მის წინააღმდეგ დავდო ფსონი. მის წინააღმდეგ გინდა ფსონის დადება. ეს რას ნიშნავს? ის დიდი აუტსაიდერია. აი რატომ არის კარგი მასზე ცოტა ფულის დადება. ედისა და ჯასტინის თემა რომ დავასრულოთ, ილიაზე რა სიტყვი? რადგან ჩემი აზრით, სადღაც ილია უყურებს ამას, სადღაც არმანი უყურებს და ორივე რაღაცას ფიქრობს. ეს ორი აქაა. მაგიდის ქვეშ. ილია კიდევ აქ მაგიდაზე. ეს დიდი განსხვავებაა. არანაირი აზრი არ აქვს გეიჯის თოფურიასთან დაყენებას. ეს უბრალოდ დროის კარგვაა, ჩემი დროის. არ ფიქრობ, რომ მისი გამძლეობიდან გამომდინარე რაღაც შანსი აქვს, რომ დაიჭიროს ან გატეხოს ილია.
არა, როგორ? მას ჭიდაობა არ შეუძლია. ჭიდაობა რომ შეეძლოს კიდე ხო, მაგრამ კრივში ხელს დაბლაუშვებს. ის უბრალოდ ჯებს აკეთებს და ხელს დაბლაუშვებს. მას აპერკოტის დარტყმა უნდა და ზუსტად იმ მომენტში ილია ჰუკს გადაატარებს და ეგრევე გათიშავს. თან მას ყბა არ უვარგა. პედიც კი მსუბუქად შეეხო და ბარბაცებდა. ფეხები აუკანკალდა. მე ვფიქრობ, რეალურად ილიასთვის არანაირი გამარჯვების გასაღები არ არსებობს, რადგან მან ისედაც ზუსტად იცის რა უნდა გააკეთოს. როდესაც ილიას უყურებ, გრძნობ, რომ მისი საბრძოლო ინტელექტი აშკარად ბრწყინავს. როცა მას უყურებ, მან უბრალოდ იცის რა უნდა გააკეთოს. აი რატომ არ შემიძლია მას რაიმე კონკრეტული გამარჯვების გასაღები მივცე. როდესაც ამას ვაკეთებ ხოლმე, გონია რომ ყველა ათლეტი უყურებს ამას და მე მათ პირდაპირ ვესაუბრები. ამ შემთხვევაში კი ვერ ვხედავ საფრთხეს ჯასტინ გეიჯისგან, მაგრამ სწორედ ჯასტინ გეიჯისგან მომავალი საფრთხე ანათებს ილიას ყველაზე მეტად. მაგალითად, ჩარლზ ოლივეირა შემთხვევაში ილიასთვის გამარჯვების გასაღები იქნებოდა არ მისცე უფლება პარტერში გადაგიყვანოს, არ მისცე უფლება ზურგი აგიღოს, არ მისცე უფლება გააგრძელოს და როდესაც ის ძირს ვარდება, არ მისცე უფლება უბრალოდ წამოდგეს და გრეპლინგში ჩაგითრიოს. თუმცა ჯასტინ გეიჯი არ იყენებს იმ ინსტრუმენტებს, რასაც ჩარლზი იყენებს. ის ინსტრუმენტები, რომლებითაც ჯასტინ გეიჯის უყვარს გასვლა და ბრძოლა, ზუსტად იგივე ინსტრუმენტებია, რასაც ილია თოფურია იყენებს. ოღონდ ილია ამას უკეთესად აკეთებს. ყოველივე ამის გათვალისწინებით დარწმუნებული ვარ, ყველა მიცით საითკენაც წავალ. მე ილიას ვირჩევ, რადგან მას საერთოდ არ ადარდებს დარტყმის გატარება და ვფიქრობ, ის უბრალოდ ძალიან კარგად ასრულებს იმას, რის გაკეთებასაც აპირებს. რთული ბრძოლაა გეიჯისთვის. გეიჯი ჩემი ძმაა, მაგრამ ასევე ძალიან დიდი ხანია უყურებ ამ კაცის ჩხუბს და გეიჯის ჩამოწერა არასდროს შეიძლება. ერთხელ ინტერვიუში მოусმინე, ამბობდა რომ 8 მოგება და 3 წაგება აქვს, როდესაც აუთსაიდერი იყო, ან რაღაც ამდაგვარი გიჟური სტატისტიკა. ასე რომ ადამიანები რას არ ამბობენ მის ტექნიკაზე, იმაზე თუ როგორ ჩხუბობს გეიჯი და ყველაფერ ამაზე, მაგრამ ჩხუბი მაინც სულ სხვა რამეა. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც შენ წინ გყავს ვიღაც, ვინც ასე ძლიერად ურტყამს და აქვს ისეთი სული, როგორიც გეიჯის აქვს. ასე რომ გეიჯი თავისებურად ძალიან ტექნიკურიცაა. ვიცი რომ ადამიანები რასაც უნდა იმას ამბობენ ამაზე, მაგრამ გეიჯის სიგიჟეს თავისი მეთოდი აქვს და UFC-ს მსოფლიო ტიტულს უბრალოდ შემთხვევით უცებ ვერ მოიგებ. ასე რომ ხო, მოუთმენლად ველოდები ამ ბრძოლას. ვფიქრობ ილია სუპერ საფრთხეა. ის ნამდვილად ნომერ პირველია ამ სპორტში და კი, გეიჯის მართლაც რთული ბრძოლა ელის, მაგრამ აშკარაა რომ სიყვარულსა და ომში მხარე უნდა აერჩიო და მე გეიჯის მოგებას ვარაუდობ. ჯასტინ გეიჯი, ჰორიზონტზე ისტორიული მებრძოლი. მებრძოლი, რომელსაც გარკვეული მიზეზების გამო უწოდებენ highlights. შენ როგორ ხედავ ამ ბრძოლას? არის ერთი რამ, რაც ძალიან ათელია. რომ ბრძოლა წარმომიდგენია ილიას გამარჯვებით, რა თქმა უნდა. ჩემს თავში ბევრი სცენარი მაქვს. რადგან როგორც ყოველთვის ვამბობ, აქ არ არსებობს ფორმულა. აი ეს მოხდება. უამრავი რამ შეიძლება მოხდეს. მაგრამ შემიძლია ვთქვა, ყველა სცენარს ილიას სასარგებლოდ ვხედავ. მიუხედავად იმისა, რომ ხალხი ბევრს ლაპარაკობს იმაზე, თითქოს ბრძოლა უკვე მოგებულია. ჩვენ ამას ასე არ ვუყურებ და არც არასოდეს შეგვიხედავს. რადგან, როგორც თავად კარგად ხედავ, ეს არის ყოველდღიური სამუშაო. გამარჯვება აქ მოიპოვება. ასე რომ ჯერ აქ უნდა გავიმარჯვოთ. სწორედ ამიტომ ვმუშაობთ უმძიმესად. არც ერთ მომენტში არ ვამცირებ ჯასტინ გეიჯის მნიშვნელობას. ის ლეგენდაა. მაგრამ როგორც გეუბნები, ყველა სცენარში ილიას უპირატესობას ვხედავ და ამას ობიექტურად ვამბობ.